მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ 17 საათი 8 წუთი შესრულდა. სრულიად საქართველოში ბენიამ შუდობიანი ღბლიან და წარმატებულ საღამოს გისურვებთ ჩვენთან ერთად და რასთავარია დღეს პარასკევია. ალბათ გახსოვთ და ეთერშია რადიო დუეტი თაკოსთან ერთად სურს წარმოგიდგინოთ ესე იგი შეგიძლიათ გვისმინოთ ნებისმიერ ადგილას იქ სადაც ინტერნეტია და ასევე შეგიძლიათ გვიყუროთ, შეგიძლიათ ისტუმროთ Facebook-ზე, ჩვენს გვერდს, რადიო არდაიდარდო, რომელიც ქართული შრიფტით შეგიძლიათ მოძებნოთ ინტერნეტ სივრცეში, დაგვიმეგობრდეთ და ვინც მეგობრობს ჩვენთან, შეგიძლიათ უკვე გვიყუროთ კიდეც, გარდა იმისა, რომ გვისმინოთ. სულ წარმოგიდგინოთ ჩემი გაცემის რიგით პირველი სტუმრები, ესე იგი უმშვენიერესი ჩვენი ნათია ქველაძე, რომელსაც თქვენ ძალიან კარგად იცნობთ, ჩვენი ტალღის მეშვეობით გიყვართ მის სიმღერები და ასევე ფიქრობ მონატრებული გოგო თურღაღაშვილი, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი ხანია არ სტუმრებია. ეს ადამიანი და მუსიკოსი რადიო არ დაიდარდოს და რაღაცა ესეთი საინტერესო დუეტი წარსდგება დღეს თქვენს წინაშე გადაცემაში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენ სტუმრებს. მოგესალმებით, ჩვენს მსმენელს. მადლობა, მოვიკითხავთ, როგორც ყოველთვის. მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. ხო და მითხარით ახლა როგორ განწყობაზე ხართ და ალბათ პირველ რიგში რადიო არ დაიდარდოს, ესეთი გამორჩეული ხალხი ხართ თქვენ, იმიტომ რომ თქვენაი ახლა მოგეცემათ საშუალება იმისა, რომ პირდაპირ ეთერში პირველებმა, ასე ვთქვათ, მიულოცოთ არ დაიდარდოს ხვალინდელი დღე, იმიტომ რომ ხვალ არ დაიდარდოს უსრულდება 15 წელი. ჩემთან ერთად ფაქტიურად მოგილოცავთ ნამდვილად არ დაიდარდოს. ამ მნიშვნელოვან დღეს ძალიან გვიყვარხართ, რომ არა თქვენ ჩვენი სიმღერები ასადიქნებოდა, არ გაშხერდებოდა და რა თქმა უნდა მსმენელი სიყვარულსაც ნაკლებად მოვიპოვებით. ასევე მეც ჩემო თაკო მოგილოცავთ სრულით გულით, გისურვებთ წარმატებებს, მართლა ძალიან ძვირფასები ხართ, ძალიან კარგები ხართ ყველანი და დიდი მადლობა თქვენ ყველაფრისთვის და კიდევ ერთხელ ურუცხავ არ დაიდარდოს მის სრულ თანამშრომლებს ყველას. აი ამ ლამაზ დღესაც დაბადების დღეს 15 წელი ერთად მე და არ დაიდარდო რა ბედნიერება, იმიტომ რომ აი ერთადერთი ბებერი ესე იგი მუსიკალური წამყვანი ვარ, რომელიც გახსნის დღიდან აქ არის. გოგო თურ გილოცავო, წარმატებო, გიყურებთ უდაოდ, ნიჭიერები ხართო, მიამაყებითო. ხო და აი ასე მოკლედ ხალხი გიყურებს, ჩვენთან ერთად არის. თქვენც მადლობა მობრძანებისთვის. ახლა პირველ რიგში ინტერესებს როგორ მოხდა ეს თქვენი ერთობლივი სიმღერა, დუეტი, როგორ დაიწყო თქვენი მეგობრობა, შემდეგ უკვე თანამშრომლობა. საინტერესოა და აქვე საინტერესოა ისიც, ხა ნათია საკმაოდ ისეთი აქტიურია, ფიქრობ ამ სფეროში, სიმღერების მხრივ, ტელევიზიის მხრივ და აი გოგოთური რაღაცა იყო შენ შემოქმედებაში პაუზა და ამ თემაზეც თავისთავად ვისაუბრთ. კი ბატონო. დაიწყებს. Ну, რავისი ჩვენი მეგობრობა, რაც შეეხება ჩვენს მეგობრობას, ძალიან დიდი ხნის უკან დაიწყო. ჩვენ ერთ-ერთ რესტორანში მღეროდით ერთად. 3 წელი, ხო, სადღაც გოგო თუ 3 წელი მოგვიწია ერთად მუშაობა, მოკლედ ამ რესტორანში და მეგობრობა დაიწყო იქიდან. ანუ ჩვენ ოჯახებით მეგობრობთ, მარტო როგორც თანამშრომლები კი არა, ანუ მისი მეუღლე, დედა, мама, ყველა ვიცი მოკლედ. ასე მეც ყველას ვიცნობ აბსოლუტურად. ბიძაშვილი. არა, მართლა ვიცახე, ეს არის მართლა გამო ნაკლისის შემთხვევა. მე თანამშრომელი ძალიან ბევრი მყოლია თაკო, მაგრამ მართლა ესე ოჯახურად არ მიმეგობრია, ხო ესე. თუმცა ესე იგი როგორც ჩვენ აღნიშნეს, 3 წლის განმავლობაში ერთად მუშაობთ, მაგრამ იმ 3 წლის განმავლობაში არ შეწყერილა დუეტი ხო? ფაქტობრივად შორის მაშინ ჩემი სიმღერებიც არ იყო დაპრემიერებული თქვენთან არც ერთი, იმიტომ რომ საჯარო სამსახურში მუშაობდით და რატომღაც რა ვიცი გვიან მოვინდომა ეს ყველაფერი. ხო, გვიან გავიღვიძე. გვიან გავიღვიძე, რა კარგი ნათქვამია. კარგი იქნება. ესე გამოვიდა, ხო, რაღაცნაირად. გასაგებია, ესე იგი ოჯახებით ახლობლობთ, მეგობრობთ და შეიქმნა თქვენი რიგით პირველი ერთობლივი ნამუშევარი. გოგო, თუ ახლა შენ შემთხვევაში რა ხდებოდა? მუნდი გითხარი, რატომ არის, რატომ იყო ეს გარკვეული პაუზა? აი, როგორ არის ცი თაკო, აი ძალიან ბევრი რაღაც მიზეზი იყო, იყო რაღაც ჯანმრთელობის ხრივ, იყო რაღაც პრობლემები, რაღაც ცხოვრებისეული პრობლემები იყო, მაგრამ
მადლობა უფალს, ღვთისწყალობით დალაგდა ყველაფერი, დაწნარდა ყველაფერი, ყველაფერი კარგად არის. პირდების მენეს, რომ ამისფერი ამხელა პაუზა აღარას თუ აღარ იქნება. გააქტიურდება პირდება. კარგით, ახლა რა შეხება სიმღერას რა, სიმღერა ჩაიწერა, როგორი ისტორია აქვს ამ თქვენს ერთობლივ სიმღერას, ანუ დიავის ეკუთვნის, როგორ გადაწყდა ეს თემა საერთოდ, რომ აი რაღაცა დუეტი უნდა ყოფილიყო. Ну, იდეა გოგო თურს ეკუთვნის, გამომდინარე იქიდან, რომ დაამირეკა და მითხრა, რომ აი ეს დუეტი, რომელსაც ადრე ჩვენ მღეროდით, ხო არ ჯობია რო რაღაცა დავაპრემიეროთ, ჩავწეროთ და მივიტანოთ რადიოში და მართლა ძალიან მიყვარდა ეს სიმღერა. გოგო თურის მამის დაწერილია და ტექსტი ეკუთვნის მამიდას, ხო და აი გაცოცხლება უნდა და ამ სიმღერის მამიდა რამდენადაც კი, ცოცხალი არ არის, ხო და ძალიან ბევრი სიმღერები აქვს მას. ძალიან ბევრი თითქმის ჩემი სიმღერების, რასაც ვღერი ვარ და კიდევ რაც არსებობს, აბსოლუტურად ყველა ეკუთვნის მამიდა ჩემს, ეკუთვნის მამა ჩემს, ტექსტი, კომპოზიცია, ყველაფერი არის მათი. მაგრამ სამწუხაროდ მამიდა ჩემი 96 წელში გარდაიცვალა და დარჩა ეს ყველაფერი რა და ახლა ასე ვთქვათ, მოვდევ ამ ყველაფერს ვაცოცხლებ ეს. ცოტა ნელი ტემპებით, მაგრამ გაქვს სრული იმის ამ გააცოცხლო. ხო, ეს ხო ჩავწერეთ და ეხა მეორე დუეტზე უკვე მეუბნება, რომ აი მოვიტან და კიდე რაღაცა იქნება. ამდენი ხნით პაუზა აღარ იყოს, ხო, ეხა ერთმანეთთან თანხდებით.